მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ცხადაია, რადიო თავისუფლების ბლოგერი და კავკასიის უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერების ასოცირებული პროფესორი. დღეს ეს არის ჩემი პირველი ბლოგი Frontline Georgia-სთვის. დღეს ვისაუბრებ თემაზე, რომელსაც შედარებით ნაკლები დრო დაეთმო mainstream-ულ მედიაში, უფრო სწორად ამ თემის დეტალებს ნაკლები დრო დაეთმო. ეს არის ამერიკის სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს ვიზიტი საქართველოში. რა თქმა უნდა, ეს ახლა ვიღაც შეიძლება გაუკვირდეს თქვას, რომ ეს არის თემა, რაზეც ვთქვათ თითქმის ყველა მედია საშუალებას საუბრობდა, მაგრამ აღსანიშნავია ის, რომ არის რაღაცა დეტალები, რაზეც ყურადღება არ გამახვილდა. ერთი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ბრიფინგი სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნების, რომლის ტრანსკრიპტიც სახელმწიფო დეპარტამენტის საიტზე დაიდო. აი ამ ბრიფინგის დეტალებს ნაკლები ყურადღება დაეთმო, რადგანაც ალბათ მიზეზი ის არის, რომ ეს ბრიფინგი და ამ ბრიფინგის ფარგლებში გამოთქმული მოსაზრებები პრინციპში არის ისეთი, რომელიც შეიძლება არ მოიწონოს არც ერთ მხარეს, არც ხელისუფლებას და არც ოპოზიციას. შესაბამისად, მე ავირჩიე სწორედ ეს თემა დღეს, იმისათვის რომ აი განვიხილოთ ეს თემები, რომლებიც შედარებით ნაკლებად ვთქვა, შედარებით მეტად კილნეული შეიძლება იყოს ორივე მხარისთვის, თუმცა ამ თემებზე საუბარი არის აუცილებელი იმისათვის, რომ ვთქვა, გავერკვეთ პირველ რიგში, გავერკვეთ იმაში, თუ რა ხდება ზოგადად ჩვენ თავს და რა შეიძლება იყოს გამოსავალი. პირობითად სამ ნაწილად დავყოფ, ვთქვა, სამ მნიშვნელოვან თემას გამოვყოფ ამ ბრიფინგიდან და სამივეს დავუთმობ დროს, სამივეს რაღაც ვისაუბრებ, აღწერ თქვათ იმ მოსაზრებებს, რაც გამოითქვა სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნების მიერ და ასევე ჩემს მოსაზრებასაც მოგახსენეთ, ანუ ჩემს კომენტარსაც გავაკეთებ. ეს სამი თემა არის. პირველი იქნება საგარეო პოლიტიკა, თქვათ საქართველოს საგარეო პოლიტიკის შეფასება, თქვათ ოპოზიცია ხშირად ამბობს ხოლმე, რომ აი ჩვენი ახლანდელი საგარეო პოლიტიკა არის პრორუსული და ამაზე გააკეთა კომენტარი ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანმა, რასაც გაგაცნობთ ამ კომენტარს და შემდეგ ჩემ კომენტარსაც მოვაყოლებ. მეორე თემა, ეს არის არჩევნების გაყალბება და ეს უფრო მტკივნეული არის მართველი გუნდისთვის. ამ ბრიფინგში ჩანს, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნები ეთანხმებიან ეუთოს დასკვნას, თუმცა ამავე დროს ეთანხმებიან იმასაც, რომ ეს არჩევნები პრინციპში ისევ იმ ფუნდამენტური დარღვევებით ჩატარდა, რა დარღვევებითაც არჩევნები ზოგადად ტარდება ხოლმე საქართველოში ბოლო 30 წლის მანძილზე, და ჩაუღრმავდა იმას, თუ რა არის ეს დარღვევები და ვთქვათ ასე დავამატებ რაღაცებს, რაც ჩემი აზრით არის გამორჩენილი აქ და რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და მესამე, ვისაუბრებ იმ თემაზე, ვთქვათ, რაც ოპოზიციას უფრო აინტერესებს ამ შემთხვევაში, შევიდეს თუ არა ოპოზიცია, რა პოზიცია აქვს ამაზე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს და ვთქვათ მე რა პოზიცია მაქვს, არაში ვეთანხმები და რაში არ ვეთანხმები. პირველ რიგში დავიწყებ, როგორც გითხარით, დავიწყებ პირველ თემის. ეს არის, ახლა გავაზიარებ ეკრანზე. ეს არის, ვთქვათ, საქართველოს საგარეო პოლიტიკის შეფასება. აი ხედავთ, რომ კითხვა დასვა ბლუმბერგის ჟურნალისტმა ნიკ ვედჰემმა და ვთქვათ კითხვა უკავშირდება იმას, საქართველო თანდათან გადადის თუ არა რუსულ ორბიტაზე და ვთქვათ როგორია საქართველოს პოზიცია ზოგადად საგარეო პოლიტიკური, იმიტომ რომ ეს წუხილი არსებობს საზოგადოებაში, რომ აი შეიძლება ქვეყანა მიდის ვთქვათ რუსეთის ორბიტისკენ. ამაზე სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი ამბობს, რომ საქართველო აი ამას გავხაზავ პირველ რიგში, რომ ამ არჩევნების შედეგებმა გვაჩვენა, რომ საქართველოს მოსახლეობა არ სურს რუსეთთან ასოცირება. ანუ საქართველოს არჩევნების შედეგებმა გვაჩვენა, რომ საქართველოს მოსახლეობა არ არის პროსულიო, ასე აფასებს სახელმწიფო დეპარტამენტი ამერიკის, და ასევე აჩვენაო ის, რომ რუსეთი არის, ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ რუსეთი არის საქართველოს მეზობელიო და გარკვეული ტიპის პრაგმატიზმი არის საჭირო რუსეთთან
დამოკიდებულებაშიო, თუმცაო აი აქ ბოლოს რასაც ხედავთ, რომ თუმცა საქართველოს საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია არის დასავლეთისკენ და არის ევროკავშირისკენ. რითი არის ეს კომენტარი ყურადსაღები? როგორც გითხარით, ანუ ოპოზიციის მთელი რიტორიკა ფაქტობრივად წინასაარჩევნო ეყნობოდა ამას, რომ აი თავრობა არის პრორუსული. მაშინ როცა ვთქვათ აი ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიცია, ხედავთ გარკვეული წერია, რომ ორიენტაცია არის პროდასაური, თუმცა არის გარკვეული პრაგმატიზმი რუსეთთან დამოკიდებულებაში, რასაც როგორც ამ კომენტარიდან ჩანს, თვითონ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტიც მხარს უჭერს. ყოველ შემთხვევაში მე ესე გავიკი. ახლა აქ რა არის პრობლემა? პრობლემა ისაა, რომ თუ ეს ასეა, ხო, თუ ეს ასეა, მაშინ გამოდის, რომ ოპოზიციის და თქვათ გვერდზე გადავდოთ ის თემა არის თუ არა მთავრობა პრორუსული, ახლა ამაზე კომენტარის გაკეთება ძალიან ძნელი არის, ანუ რა თქვათ რა კუთხით შეიძლება სხვადასხვა კუთხით შეიძლება შევხედოთ ხო ამას. მაგრამ რაც შეგვიძლია დარწმუნებით თქვათ, რომ თუ ეს არის სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიცია და რასაც აქ ხედავთ არის, მაშინ გამოდის, რომ ოპოზიციის რიტორიკა რაღაცა აზრით აცდენილი არის ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის გეოპოლიტიკურ ინტერესებს, იმ აზრით, რომ ეს სტრატეგიული პარტნიორი შეიძლება თვლიდეს, რომ რუსეთთან უფრო მკაცრი დამოკიდებულება ჩვენი მისთვის მის ინტერესებში არ შედის. თუ ეს ასეა, მაშინ ჩემი აზრით ოპოზიციამ ამაზე სერიოზულად უნდა იფიქროს და ვთქვათ რიტორიკაც შესაბამისად გადააწყოს ამაზე, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ გამო, ანუ სხვანაირად წარმოუდგენელი იქნება ალბათ, რომ ჩვენ მთლიანად ესე დინების წინა საწინააღმდეგო წავიდეთ, ხო? ანუ რაღაც აზრით ბუნებრივია ჩვენ უფრო მეტად რადიკალურები უნდა ვიყოთ რუსეთთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენი ტერიტორიის 20% არის ოკუპირებული, თქვა, და არა ამერიკის, ხო? და ბუნებრივად მეტი რადიკალიზმი უჭირდება, ხო, ამ შემთხვევაში ჩვენი პოზიციიდან გამომდინარე. მაგრამ ეს რადიკალიზმი ალბათ ვერ ამ რადიკალიზმს რაღაცა საზღვარი უნდა ქონდეს და თქვა აი ამ საერთაშორისო გეოპოლიტიკურ გარემოს უნდა ეთანხმებოდეს, ხო? აქ ერთ რამეს დავამატებ, რომ ეს არის ამ ადმინისტრაციის, არსებული ადმინისტრაციის პოზიცია. იცით, რომ შეიცვალა ამერიკაში შეიცვალა არჩევნების შედეგად, შეიცვლება ადმინისტრაცია იანვარში შევა ეს ძალაში. ახალ ადმინისტრაცია შეიძლება უფრო მკაცრი პოლიტიკა ქონდეს რუსეთის მიმართ, ამასაც უნდა დავაკვირდეთ ალბათ, და ოპოზიციაც უნდა დავაკვირდეს ამას, და ეს რიტორიკა არ უნდა იყოს მთლიანად აცდენილი იმას, რასაც ევროპაში და ამერიკაში ამობენ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში არაფერი გამოვა. ანალიტიკოსები ამასთან დაკავშირებით ახსენებენ უკვე Facebook-ზე კითხულობის შეფასებებს ფინლანდიზაციას. მე არ მგონია, რომ საქართველოს ფინლანდიზაციის მოდელით მიდის, იმიტომ რომ ამას ახლა აღარ ჩაუღმავდებით, ცელი თემა არის, მაგრამ ფინეთისგან განსხვავებით, ცივი ომის დროს ფინეთი არცერთ სამხედრო ბლოკში გაწევრიანების სურვილს არ გამოთქვამდა, საქართველო გამოთქვამს ნატოში გაწევრიანების სურვილს, შესაბამისად ეს ფინლანდიზაცია არ არის არცერთ შემთხვევაში, თუმცა ეს არის რაღაცა ტიპის, როგორც აი აქ წერია, რაღაცა ტიპის პრაგმატული დამოკიდებულება რუსეთის მიმართ, რასაც როგორც ჩანს ამერიკაც შეალუა მხარს უჭერდეს. და თუ ეს ასეა, მაშინ ამას სერიოზულად უნდა დავფიქროთ. ეს ერთი თემა. მეორე, რაც აუცილებლად მინდოდა, რომ ამ ბრიფინგიდან რაზეც ყურადღება გამემახვილებინა, არის არჩევნების თემა, ხო? რომ აი ეს ნახე უფრო ვთქვათ მთავრობისთვის მართველი გუნდისთვის არის უსიამოვნო მოსასმენი, ხო? როცა აქ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი ადასტურებს, რომ არის სერიოზული დარღვევები, ხო? ეს არის ამორჩევის მოსყიდვა, ამორჩევის დაშინება და ადმინისტრაციული რესურსების ბოროტად გამოყენება იმაზით, რომ საჯარო მოხელეების მიყვანა საარჩევნო უბნებზე ხმის მისაცემად, რაც არის ძალიან სერიოზული დარღვევები, ხო? ეს არის ძალიან სერიოზული დარღვევები. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ აი ესეთი დარღვევები ჩატარდეს არჩევნები ან ამერიკაში, ან ევროპაში, სადმე, ხო? ეხლა ეს ანუ შეფასება ამ არჩევნებისა, ჩვენ ასევე მოვისმენთ, რომ იგივე იმ ეუთოს მისიისგან მოვისმენთ, რომ ეს იყო დიდ წილად, აი აქაც არის, აქაც წერია კონკურენტული არჩევნები, მაგრამ
დიდია კონკურენტული არჩევნები იყო რასთან მიმართებაში, ხო? ამ დასკვნაში ჩანს რომ საუბარი არის წარსულ, თქვა აი მაგალითად წინა არჩევნებთან შედარებით ნაკლები იყო, უფრო მეტად დაცული იყო გამოხატვის უფლებებიო და ნაკლებად იყო სიძულვის ენაო, ხო? რას ვადარებთ გააჩნია, ხო? საბოლოო ჯამში ეს იყო არჩევნები, რომელიც ძალიან სერიოზულ დარღვევებს ჩატარდა. და ეს არის დარღვევები, რომლებზეც ვთქვათ, რომელთა მოგვარებაც მთელი სისტემის ცვლილებას უდრის და აი ეს რატო არის მნიშვნელოვანი, მე ამაზე გავამახვილებ ყურადღებას, როცა ოპოზიციის შესვლა არ შესვლაზე ვისაუბრებთ, ხო? ანუ სტრატეგია რა შეიძლება იყოს, რომ აქედან გამომდინარე, ხო? და შესაბამისად ვერაფრით ვერ ვიტყვით, რომ ეს არის არჩევნები, რომლებიც ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყანაში შეიძლება ჩატარდეს. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ამერიკაში ტრამპს მოისყიდა აი ბოლო არჩევნების დროს, ხო? ტრამპს მოისყიდა ამორჩეველი, ან შეეშინებინა, ან საჯარო მოხელები იმის წაიყვანა და იქ მე მიეცათ, ხო? აი წარმოიდგინე რაღაცა არის ევროპაში და ამერიკაში, ესეთი რაღაც არ ხდება უბრალოდ, ხო? ანუ აქ შეფასება იგივე რაღაც რო ევროპაში ან ამერიკაში მოხდარიყოს, ბევრად თქვათ არ ჩაითვლებოდა ეს საერთოდ, ხო, დემოკრატიულ არჩევნებს. ჩვენთან უბრალოდ აი სტანდარტები იმდენად დაბალია, იმდენად ესე ტარდება, ანუ წინა მთავრობას ესე ატარებდა არჩევნებს და ეს მთავრობაც ესე ატარებს არჩევნებს და შესაბამისად აი თითქოს არაფერი, ხო, არაუშავს რა, აი წაიყვანეს საწყალი საჯარო მოხელეები, მიაცემინეს ხმა, რა მოხდა მერე, ხა დიდი ამბავი, ხო? მაგრამ აქ ეხა ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ერთხელ და სამუდამოდ და ჩემი ეს კარგი დრო არის ამაზე დასაფიქრება და ამაზე მოსაფიქ პასუხის გასაცემად, ხო, აი ამ გამოწვევებზე, რომ რა გვინდა ბოლო-ბოლო, ხო? ანუ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი დემოკრატია შეფასდეს აი ბანანის რესპუბლიკის სტანდარტებით, სადაც ესეთ სერიოზულ დარღვევებს მარ ამბობენ, ნუ კაი, არაუშავს გამოხალისო თავისუფლება შედარებით დაცულიყო, თუ ჩვენი დემოკრატია წინ წავიდეს და რაღაც ნორმალურს დავემსგავსოთ, ხო, რაღაც ნორმალურ ქვეყანას დავემსგავსოთ. აი ამაზე არის ახლა ლაპარაკი და ეს მომენტი 2020 წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამაზრით, რომ რატომ? იმიტომ რომ ოპოზიციას აქვს საკმაო ლეგიტიმაცია, რატო აქვს საკმაო ლეგიტიმაცია? იმიტომ რომ პროპორციულ არჩევნებში ოპოზიციამ ჯამურად უფრო მეტი ხმა აიღო ვიდრე მთავრობამ, ხო? 50%-ზე მეტი ხმა აიღო ოპოზიციამ ვიდრე მთავრობამ პროპორციულ არჩევნებში. მაჟორიტარულებში ყველგან გამარჯვა მართველი გუნდის კანდიდატმა, ხო? აი ასე დროს, როცა ოპოზიციას აქვს ამ ხელ ლეგიტიმაცია, ამ გაყალბების პირობებში ამდენ ხმას იღებს, ეს ძალიან კარგი თქვათ შესაძლებლობა არის იმისთვის, რომ ეს სერიოზულ დარღვევებს გამოსტორდეს, ხო? ეხლა რანაირად შეიძლება რომ უსასრულოდ ვატაროთ 20, ესე იგი 30 წელი ესეთ არჩევნებს ვატაროთ და კიდე 30 წელი ესეთი არჩევნები ვატაროთ, ხო? ეხლა აქ ის არგუმენტი, რომ აი ნაცები მოვლენ და ისინი მოვლენ, ეს არასოდეს არ დამთავრდება, იმიტომ რომ წინა მთავრობის არგუმენტიც ეს იყო, იქ ოპოზიცია გრეჩი ხამოვა, იქ რუსები მოვლენ რაღაცა და ნუ გავაყალბოთ და რა მოხდა, ხო? იგივე, ხო, ახაც იგივე, ანუ ერთი და იგივე არგუმენტი, ხო, მუდმივად. შესაბამისად ჩვენ თუ გვინდა რომ ჩვენ აუცილებლად უნდა და ამაზე მე მგონი ყველანი თანხმდებით, რომ საჭირო არის განდაიდგას გადამწყვეტი ზომები მივიღოთ, გადაიდგას ნაბიჯები, რომლებიც ერთხელ და სამუდამოდ ამ პრობლემებს მოაგვარებს. ან ყოველშვის ბოლომდე თუ ვერ მოაგვარებს, მნიშვნელოვნად შეამცირებს აი ამ ყველაფერს. კიდე ერთი რაღაც არის, რაც აქ არ წერია, მაგრამ მასივ მნიშვნელოვანი არის, რომ გარდა ამ ყველაფრისა, ხო? გარდა ამ ყველაფრისა, საერთო ფონიც ქვეყანაში, საერთო ფონი არის ისეთი, რომ ხელისუფლებას ამითი არჩევნებზე ეძლევა ბუნებრივი უპირატესობა, არა ბუნებრივი, არა ხელოვნური უპირატესობა, ხო? აი რა მაგალითად? მაგალითად ის, რომ ეს საჯარო ინსტიტუტები არ არიან დამოუკიდებელი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? აი რატომ აძლევენ ბიზნესების უმეტესობა, რატომ აძლევს რატომ წირავს შემოწირულობა ძირითადად მართველ გუნდს, ხო? ახლა ამას რო ეკითხებიან, ისინი პასუხობენ, რომ ნუ აი მე ვისაც მინდა იმას შევწირო, მაგრამ სიამდვილეში რა შეიძლება საქმე, ხო? ახლა რანაირად შეიძლება რომ ყველა მთავრობა შეგიყვარდეს, ესე უცხოთ, ხო? მთავრობა გამოიცვალა და ის მთავრობა შეგიყვარდა, ხო? რაღაცა შეიძლება საქმე, ხო? და რა შეიძლება საქმე? საქმე იმაშია, რომ ეს ბიზნესები და ეს ხალხი, რომელიც
შრომობს, ხო, არენდობა სახელმწიფო ინსტიტუტებს და მოლოდინი აქვს, რომ აი თუ მთავრობას არ შეწირავს, შეიძლება დასაჯონ. ან მოლოდინი აქვს, რომ მთავრობას თუ შეწირავს ვიღაცებს, შეიძლება მოლოდინი აქვს, რომ შეიძლება ტენდერში რაღაც უპირატესობა მიანიჭონ, ან არ დაჩაგრონ რაღაცა, ხო? ყველა ვარიანტი ესე იგი მთავრობასთან ჭირდება კარგი ურთიერთობა იმისაც, რომ ბიზნესმენები, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ მოდი ესე ამ თამაშის წესებით არ ვიმოქმედოთ, აი მაგალითად კახა უქრიაშვილი ცაზაჩოჩელი, ნახეთ რა დაემართათ, ხო? ანუ კახა უქრიაშვილი შტაბის წევრი დაჭრეს, მაგალითად ამ არჩევნებზე ხმები გაუყალბეს, იგივე თქვათ აშინებდნენ პირდაპირ ის თქვათ თუ ვინმე აჯანყდა მამკა ხაზარაძე ბალიჯაფარძეს დაჭერითე მუქრებიან, თუ ვინმე აჯანყდა მის წინააღმდეგ მაშინვე ჩნდება რაღაცა, ხო? ეს ნიშნავს, რომ ეს ინსტიტუტები დამოუკიდებელი არ არის, თუ დამოუკიდებელი რო იყოს ესეთი დამთხოვა, ხო, ესეთი წასწავლებული დამთხოვები ხო არ იარსებს, რა ბუნებაში არ არსებს ესეთი დამთხოვები, ხო? აი ეს მნიშვნელოვანი არის, ასე მნიშვნელოვანია ის, რომ თვითონ საჯარო ინსტიტუტები არ არის დამოუკიდებელი და ადამიანი, რომელიც საჯარო ინსტიტუტში მუშაობს, მოლოდინი აქვს, რომ ახალი მთავრობა მოვა და გაუშვებენ სამსახურიდან, ბუნებრივია ზოგიერთ მაგას, არა ყველას რა თქმა უნდა, ზოგიერთ მაგას შეიძლება გაუშვეს ეგ სურვილი, რომ მთავრობას დაუჭიროს ხარი, არა იმიტომ, რომ თქვა მოსწონს მთავრობა, არამედ სხვა გზა არ აქვს უბრალოდ, ხო, მისი შემოსავალი, მისი სიცოცხლე არის დამოკიდებული ამაზე. აი ეს სერიოზული პრობლემა არის და უნდა მოვაგვარო. CSGO-ზე არაფერს არ ამბობ, თვითონ CSGO-ს დაკომპლექტების წესი, რომელიც ჩემზე უფრო კვალიფიკაცია ма халхма უკვე ვთქვათ ამაზე მუშაობენ, თქვა როგორ შეიძლება რომ შეიცვალოს ისე რომ თავობა აღარ აკონტროლებს CSGO-ს, ხო? ეს არის მეორე თემა. ახლა რა შეგა მესამე თემა, რა ძალიან მნიშვნელოვანია. აი ამ ყველაფრის ფონზე რომ თავობა ამერიკის, აი წარმოვიდგინოთ ამერიკის სამეფო დარტანის პოზიცია, ხო, რომ ერთი მხრივ ისინი თვლიან რომ საბოლოო ჯამში ისინი არ უყურებენ ჩვენს ახლა მართლ გუთს როგორც რაღაც პრორუსულს, ხო? ან როგორც დავინახეთ, ისინი უყურებენ, რომ ეს არის უფრო პროდასავლური, ხო? და რუსეთთან ურთიერთობას ესენი უყურებენ როგორც პრაგმატულ ჭრილში. აი ეს ახლა სადავო არის, შეიძლება ვიღაცა ნუ არ დაგეთახ არ დაეთახმოს, ხო? ვიღაც შეიძლება სხვანაირი ინტერპრეტაცია, ან შეიძლება რაღაცა გამოჩნდეს უცებ რაც რამაც ყოველას შეგვიცვალოს ეს ინტერპრეტაცია, ხო? მაშინ რაღაც საბუთი, ხო, რომაც თქვათ რამე კავშირს მაინც დადასტურებს, ხო, ჩვენ თავრობას და უშეთ თავრობას შორის რაღაც ეჭვით არ არის, ხო, ხა ეს რაღაც სპეკულაციები, რასაც ჩვენ რაღაცე ეჭვები გვაქვს, მაგრამ არ ვიცით, ხო? მაგრამ ეს ამერიკის სამხედრო დეპარტამენტის პოზიცია არის ასახოთ ესეთი, რასაც ხედავთ. ამ ფონზე და იმის ფონზე, რომ ისინი თვლიან, რომ არჩევნები მართალია კონკურენტ უგარემოს ჩატარდა, მაგრამ ფაქტობრივად რა დიდი გარკვეული აზრით ასევე გაყავდა, იმიტომ რომ არის სერიოზული დარღვევები, რა შეიძლება ვქნათ. და აი აქ უკვე შემოდის მათი ესეთ პოზიცია, ჩემი ცოტა უცნაური, რომ ერთადერთი გზა და ამას თვითონ სახელმწიფო დივანიც და თქვა სხვა სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნებიც ხაზს უსვამენ, რომ ერთადერთი გზა ეს არის ინსტიტუტების შიგნით ცვლილების მიღწევა, ხო? აი აქ თითქოს ჩემთვის ლოგიკა წდება აქ, ხო? ანუ იმიტომ თუ ეს დარღვევები ძირითადად მომდინარეობს იქიდან, რომ ჩვენ ინსტიტუტები არ გვაქვს, ხო? თუ არ გვაქვს დამოუკიდებელი სასამართლო, დამოუკიდებელი CSGO, თუ არ გვაქვს დამოუკიდებელი საჯარო სამსახურები, ხო? მაშინ ინსტიტუტების შიგნით როგორ უნდა მოაგვაროთ ეს პრობლემა? ანუ ინსტიტუტები თუ არ არსებობს, როგორ უნდა მოაგვაროთ, ხო? არგუმენტი მაგალითად ერთ-ერთი რაც დაიწერა, რომ აი მათ მიაღწიესო საარჩევნო რეფორმასო, ხო? აი ერთ-ერთი მაღალჩინოსანი ამბობს სახელმწიფო დივნის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს პროპორციული არჩევნები, რომელიც განხორციელდა თვითონ ამერიკის სახელმწიფო სერიოზული ზეწოლი შედეგადაც, ხო? მიიღწა იმის მივაღწეთ იმის შემდეგ, რაც დაიწყო ეს ქუჩის აქციები, ხო, რაც რაღაც ზეწოლა იყო ქუჩიდან თავრობაზე და არა ინსტიტუტების შიგნიდან, იმიტომ რომ ინსტიტუტების შიგნიდან ესეთი ზეწოლა ჯერთი, ანუ ამის პრეცედენტი არც გვაქვს, ხო? ჩვენ ეს თავისთავად ცუდია, ხო, ამაში მართლები არიან, რომ არ გვაქვს პრეცედენტი იმისა, რომ ინსტიტუტების შიგნით ჩვენ რაღაცა მნიშვნელოვანს ვცვლით და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არ გვაქვს სახელმწიფო, რომელიც არის სტაბილური, ხო? აი ეს თავისთავად ეს პრობლემა არის, ამაში ხო შეგვიძლია რომ აბსოლუტურად დავეთახოთ, მაგრამ გამოსავალი არის ჩემთვის პრობლემური. თუ ეს ასე არის, მაშინ აი რატომ
რატომ არის ერთადერთი გზა ინსტიტუტებში იმოქმედება თუ ეს ინსტიტუტები არ არსებობს, ხო? ანუ თუ ეს ინსტიტუტები არც დამოუკიდებელი არ არის და თუ თქვათ ამ ინსტიტუტებს რანაირი ძალა არ აქვს, ხო, საერთოდ მაშინ რანაირად შეიძლება რომ ამ ინსტიტუტებმა რაღაცა პრობლემა გადაჭრან? აი აქ ეს ჩემს პრობლემული არის ამ აზრით, თქვათ აი აქ ასე ლაპარაკი არის იმაზე რომ უნდა ხელი შეუწყოთ ისეთ ნიშნ უნდა ხელი შეუწყოთ ისეთ საარჩევნო სისტემის ისეთ ცვლილებას რომელიც მნიშვნელოვან შედეგებს გამოიღებს, მაგალითად CSKO-ს ადმინისტრაციის. აი აქაც ხო, ანუ ეს საკმარისი არის ეს იმისთვის რომ არჩევნები ჩავატაროთ, იმიტომ რომ რაც დემოკრატიული არჩევნები ჩავატაროთ, ხო? იმიტომ რომ რა დარგოებზეც თვითონ სახელმწიფო დეპარტამენტი საუბრობს, ეს ცილდება CSKO-ს და კომპლექტების წესს, ხო? ეს ცილდება CSKO-ს და კომპლექტების წესს. აი ამ სამ მნიშვნელოვან თემაზე მინდოდა გამახვილებინა თქვენი ყურადღება, სამივეზე დაფიქრება მართებს სერიოზულად და რაღაც სტრატეგიის მოფიქრება, რანაირად შეიძლება წინ წავიდეთ, რანაირად შეიძლება შევთანხმდეთ საერთო რაღაცებზე. ოპოზიციას რომ შევაჯამო, ანუ ამ ბრიფინგიდან გამომდინარე ოპოზიციამ, ოპოზიცია ჩემი ეს უნდა დაფიქრდეს სერიოზულად თუ საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია, თქვათ რადიკალიზმი რუსეთის მიმართ არის თუ არა მომგებიანი ამ სიტუაციაში, თუმცა აქაც უნდა დააკვირდნენ ალბათ რა პოზიცია ექნება შემდეგ ადმინისტრაციას. და ვთქვათ მე მახსოვს რომ ობამას ადმინისტრაცია რომ მოვიდა, მაშინ დაიწყო ეს ეგრეთ წოდებული რისეტი, ანუ განატვირთვის პოლიტიკა რუსეთთან და მაშინაც იგივე დისკუსიები იყო. პრინციპში ამას ვიმეორებთ, ამ დისკუსიებს, რაც უკვე ქონდა, ანუ ერთი და იგივეს ვიმეორებთ უკვე. და ეს დისკუსია იყო რომ აი ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს უნდა გადატვირთვა რუსეთთან და ჩვენ რა პოზიცია უნდა გქონდა ამ სიტუაციაში, ხო, როცა ჩვენი მთავარი პარტნიორი გვეუბნება რომ აი მოდი გადავიტვირთოთ. აქაც არ ჩხდება როგორ ჩანს ეს პოლიტიკა, ან სწორია არასწორია ეს საკითხი არის, თუმცა ეს არის რეალობა რაც არის. ჩემი აზრით არ არის სწორი, მაგრამ რეალობა ესა. ამაზე უნდა დაფიქრდეს და მეორე უნდა დაფიქრდეთ იმაზე, რამდენად სერიოზულია დარღვევები და უნდა ასევე გაუცდეთ აი ამ დარღვევების სიას, რადგან სახელმწიფო დეპარტამენტი საუბრობს, დარღვევები ბევრად უფრო სერიოზულია ვიდრე აქ ჩანს და ბევრად უფრო სისტემური ხასიათის დარღვევებია ვიდრე აქ ჩანს და ეს უნდა გავაანალიზოთ აუცილებლად. და მესამე არის ის რომ საჭირო ასევე ოპოზიცია დაფიქრდეს სტრატეგიაზე, რასაც თავაზობენ ეს საერთაშორისო მოთამაშეები, მსხვილი მოთამაშეები და ჩვენი მთავარი პარტნიორი. ჩემი აზრით არის ძალიან არათანმიმდევრული, იმიტომ რომ ერთი მხრივ ამბობენ რომ აი ინსტიტუტები არ არსებობს, თითქმის არ არსებობს, ხო, და მეორე რომ ინსტიტუტებში შეგვიძლია შედი და იმუშაოთ, აი რანაირად, ხო, თუ არ არსებობს, რანაირად უნდა გამოვიყენოთ ინსტიტუტი რომელიც არ არსებობს. აი ეს შეგვიძლია შევადაროთ იმასთან ახლა რაც ხდება ამერიკაში, ხო, სადაც ინსტიტუტები არსებობს. როცა ტრამპმა მოითხოვა ზოგიერთ შემთხვევაში რაღაც ცვლილებები, რომელიც არ დაკმაყოფილდა ინსტიტუტების მიერ და ფაქტობრივად არჩევნებს პრეზიდენტის მიერ არჩევნებში ჩარევის შესაძლებლობა თითქმის გამორიცხულია, ხო? ეხლა შევადაროთ ჩვენს მდგომარეობას და როდესაც ფაქტობრივად საერთოდ სხვა რეალობაში ვართ, ხო? ბოს ამ დაუნთავთ მინდა რომ ასევე ერთ რამეზე გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. აი ბოლო ეს მეორე ტურის არჩევნები ჩატარდა და აი ფიქრობდი რომ ამ არჩევნებზე მაინც არ იქნება სერიოზული დარღვევები ახალგაზრდა იურისტა, იმიტომ რომ არ არის მეორე, არ ყავთ ამ ოპონენტი, ხო, მართლ გუნდს არ ყავთ ოპონენტი, იმიტომ რომ ოპოზიციამ ბოიკოტი გამოუცხადა არჩევნებს, მაგრამ აი ახალგაზრდა იურისტა ასოციაცია, რომელიც არის ობიექტური მიუკერძებელი ორგანიზაცია, რომელიც რომელსაც ვერ დავაბრალოთ ვერანაირად რომ ან ოპოზიციის ხარისანი ან მთავრობის ხარისანი, აი ამ ახალგაზრდა იურისტა ასოციაციამ გამოუქვეყნა დარღვევების სია, რომელიც დაფიქსირდა გუშინ არჩევნებს, ხო? და დარღვევები მაგალითად რომ დამკვირვებელს ემუქრებოდნენ როგორც კომისიის წევრები, ისე სხვა დამკვირვებლები და გარეპირები, რომლებიც მობილიზებულები იყვნენ უბნის მიმდებარედ და ემუქრებოდნენ ჯანმრთელობის დაზიანებით. ხუთ შემთხვევაში დაფიქსირდაო: ჩუღურეთი, რუსთავი, ბათუმი, სამგორი, კრწანისის აი ამ ოლქებში, ხო? ეხლა ლაპარაკი არჩევნებს, სადაც ოპონენტი არ არის საერთოდ, ხო? არ მონაწილეობს არჩევნებში და აქაც კი ემუქრებიან ვიღაცას ჯანმრთელობის დაზიანებით, იმიტომ რომ საჩივრის დაწერა უნდა. და ვთქვათ, იყო ერთი შემთხვევა, ვახუშტი მეინაბდემ გააზიარა Facebook-ზე, რომ ერთ-ერთ დამკვირვებელს უთხრეს, რომ აი ვიცი, სადაც ცხოვრობ და ვთქვათ, პრობლემები არ შეგეკმოს, ხო? აი ამაზე არის ლაპარაკი.
ეს ხდება მაშინ, როცა არ არის ოპონენტი. შეგახსენეთ, ხა წარმოიდგინეთ რა ხდებოდა მაშინ, როცა რეალურად თქვა ოპონენტი იყო და წაგების შანსი არსებობდა. ახლა არ არსებობდა წაგების შანსი. მაშინ არსებობდა წაგების შანსი. ხო, აი მაგალითად დანში ნახეთ, რომ ნიკა მელიამ აიღო მეტი პროცენტულად მეტი ხმა ამ პირობების პირობებშიც, ვიდრე მისმა ოპონენტმა, ხო, ლევან კობიაშვილმა ქართული ოცნებიდან. წარმოგიდგენ მაშინ რა ხდებოდა, ხო, როცა აი ახლა როცა არ არის რეალური არჩევნები, აი ასეთ შედეგს ვნახულობთ, ხო? ეს ახლა ვიღაც შეიძლება ნორმალურად ჩვენ ვიღაც შეიძლება თქვას, რომ აი სააკაშვილიც ესე აკეთებდა არჩევნებს, ხო? და შევარდნაძე ესე აკეთებდა, ხო, არჩევნებს, ესე ატარებდა არჩევნებს, მაგრამ ну а ეს სადამდე მიგვიყვანს, ხო, ეს ლოგიკა მიგვიყვანს იქამდე, რომ მაშინ საერთოდ არჩევნები არ ჩავატარო და ან საერთოდ ნიშნობა არ აქვს არჩევნებს, ხო? ანუ ავირჩიოთ მხარე მაშინ ერთი პირდაპირ თქვათ, რომ აი ეს ჯობია მეორეს, ვიღაცამ თქვათ, რომ ეს ჯობია მეორეს და აღარ უკითხოთ ხალხს არაფერი, ხო? აი აქამდე მივალთ ეს და ეს რაღაცა პრიმიტიული ქვისხანის საზოგადოებამდე, რაც ჩვენ არ გვინდა, ხო? ანუ ჩვენ მივდივართ იმ სიულური სამყაროსკენ, სადაც ესე არ წყდება კონფლიქტი, ხო? და თქვათ, აქ მნიშვნელოვანია, რომ აქ მნიშვნელოვანია კი არა, რომ თქვათ, ოპოზიციამ გამოიმარჯოს, ან ვიღაცამ გამოიმარჯოს, ან თავრობამ გამოიმარჯოს. აქ მნიშვნელოვანია, რომ შევქმნათ ინსტიტუტები, რომლებიც უზრუნველყოფენ იმას, რომ თამაში წესები იქნება სამართლიანი და მე იმ ინსტიტუტების პარკში ვისი იდეას გამოიმარჯოს, თქვათ. და თქვათ, ვინც უფრო ნაკლებად და ვის იდეას გამოიმაზე და ვის ნაკლებად იქნება გასული რაღაცებში, ხო, ნაკლებად ის გამოც ინსტიტუტები პასუხს აგებინებენ, ხო? იმას ავირჩიოთ რა, ან ეს ბუნებრივად ესე მოხდება და არა ესე ახლა როგორც ხდება, როცა დიციად ერთი ადამიანი წვეთს, სად გაყავდება, არ გაყავდება, ვინ რამდენი, ვინც რამდენი ეკუთნის, ვინც რა, ვინ რას იმსახურებს და აი როგორც მართლა ფეოდალურ ეპოქაში მეფე რო წვეთდა, ხო, ვინ რას ვინ რა ვის რა ეკუთნო და აი იმ დონეზე ვართ ეხაც დარჩენილები და რო ამას რო გავცდეთ საჭირო არის მნიშვნელოვნად გადავაფასოთ ჩვენი შეხედულებები და აუცილებელი არის რომ გავამახვილოთ უმთავრესად ყურადღება აი დემოკრატიულ თამაშ წესების დამკვიდრებაზე რომელიც საბოლოო ჯამში ყველასთვის მომგებიანი იქნება დიდი მადლობა